ადამიანის სული და რელიგია. პირველი თავის მე-6 ნაწილი. ოკაცთა მოდგმავ ცაცაფრენად დაბადებულო, რისთვის ვერ უძლევ შემოტევას მცირე ქარისას. არავინ ცოდნა რას მარგებს ფილოსოფოსნა ბრძნობისა, მით ვისწავლებით მოგვეცეს შერთვა ზეთ მწყობრსა მწყობრთა მწყობრისა. მივესალმები შენ სიყვარულს ფილოსოფიისადმი. სიხარულით შევიტყვე, რომ შენმა სულმა აღმართა იალქნები და გაემართა შინ მიბრუნებული ოდისევსის მსგავსად მშობლიური ნაპირებისაკენ. დიდებული, ერთადერთი რეალური სამყაროსაკენ, უხილავი ჭეშმარიტების სამყაროსაკენ. ფილოსოფია არის ერთდროული შემეცნება ღვთისა და საკუთარი თავისა. ადამიანის სულს გააჩნია საკმაოდ ცოდნა ღვთის უსასრულო მარადიული არსის შესახებ. იქ სადაც თავდება ქმნადობა, იწყება ღმერთი, რომელიც არ სურს შენგან სხვა არაფერი გარდა იმისა, რომ შენ გამოხვიდე შენივე თავიდან, რამდენადაც შენ შექმნილი ხარ და მისცე ღმერთ საშუალება შენში ღმერთად ქცევისა. ფრინველთათვის სახლსამყოფელი ჰაერია, ქვათათვის მიწა, თევზთათვის წყალი, ხოლო სულთათვის ღმერთი. სიყვარული საკუთარი ხორციელი მესადმი დამახინჯებული ღვთის სიყვარულია. სიყვარული საკუთარი ხორციელი მესადმი დამახინჯება ღვთის სიყვარულისა. გიყვარდეს შენში ის, ვინც ერთია ყველაში, აი ეს არის სიყვარული ღვთისა. სიყვარული არის სამყაროს შემოკლება ერთეულ არსებამდე და ერთეული არსების განმცობა ღმერთამდე. თქვამი ჯნურობა პირველი, დატომი გვართა ზენათა, ძნელად სათქმელი საჭირო გამოსაგები ენათა, იგია საქმე საზეო მომცემი აღმაფრენათა, ვინცა ეცდების თმობაცა ჰქონდეს მრავალთა წყენათა. ხოლო აწესერა ჰგიე სარწმუნოება, სასოება და სიყვარული, სამი ესე, ხოლო უფროს ამასთა სიყვარული არს. ავლე მოციქული. სიყვარული არის მორალური მზე სამყაროისა. რუდოლფ შტაინერია ეს. როდესაც სიყვარულით განშჭვალული და ღვთივფრთებშესხმული სული შვებით ავხსირ აღმასწრაფვაში მიელტვის წმინდათა წმინდას, მას ავიწყდება ყოველივე დანარჩენი და საკუთარი თავით. იგი ავხსილია მხოლოდ იმით და მიჯაჭვულია მხოლოდ იმაზე, ვის საჭურველ მტვირთველადაც და მსახურადაც გვევლინება იგი. ვისაც წირავს, ვითარცა მსხვერპლს გუნდრუკისასას, თავის წმინდათა წმინდა, გამღმრთობილ სიქველეს. რა უბათუ რა? რანაირად მოულობ ხოლმე, გაფიცებ ყველაფერს. აი მასალი, აი წავიკითხავ და მეერე ვითამაშოთ. არა სულნი ჩვილსა ყმასა, ესრეთ დედისა თვისისათვის. ვითარცა კაცსა შვილსა სიყვარულისა ხასა სურია.